ახალ შემოერთებულ საზოგადოებას კიდევ მოგესალმებით, კიდევ ერთხელ მადლობა ჩვენი საკონსულტაციო პლატფორმით დაინტერესებისთვის. მე წარგიდგენთ ჩემს თავს, მე ვარ ანა ივანიშვილი, კვლევისა და სტრატეგიული საკონსულტაციო კომპანია ACT-ის მარკეტინგის დირექტორი. აქვე წარვადგენ ქალბატონ თინათინ რუხაძეს, ACT-ის თანადამფუძნებელს და გენერალურ დირექტორს, რომელიც დეტალურად ისაუბრებს პლატფორმის იდეასა და მისიის შესახებ, ხოლო მე უკვე კონკრეტულად გაგაცნოთ პლატფორმას მის ტექნიკურ დეტალებს და ჩვენ ერთად ვეცდებით, რომ რაც შეიძლება მეტი და საინტერესო ინფორმაცია მოგაწოდოთ და საჭირო ინფორმაცია მის შესახებ. აქვე ვიტყვი, რომ დამსწრებს შეგიძლიათ ლაივის მსვლელობის მანძილზე გადმოაგზავნოთ შეკითხვები, გაგვიზიაროთ თქვენი მოსაზრებები კომენტარების საშუალებით, რომელსაც მე ლაივის ბოლოს გავახმოვანებ და ჩვენ მედეთიკა, ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში გიპასუხებთ შეძლებისდაგვარად ამომწურავად. როგორც დაანონსებული იყო, ჩვენ ერთობლივად გაგაცნოთ პროექტის შინაარსს, დეტალურად ვისაუბრებთ ახალ სტრატეგიულ საკონსულტაციო პლატფორმაზე ACT Strategies G, რომელიც კვლევისა და სტრატეგიული კონსულტაციის კომპანია ACT-მ შეიმუშავა მცირე და საშუალო ბიზნესისთვის ყველასთვის ცნობილი COVID-19-ის გამო შექმნილი საგანგებო ვითარებიდან გამომდინარე. ახლა კი სიტყვას გადავცემ თიკა, გთხოვ. მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. ერთი რამ მინდა რომ აქვე თქვა, 20 წამის დაგვიანებით მოდის სიგნალი და ამიტომ თქვენ კითხვებზე ან კომენტარზე შეიძლება ესეთი ძალიან სწრაფი რეაქცია არ გქონდეს, გაითვალისწინეთ ძალიან გთხოვთ, თუმცა აუცილებლად არც ერთ თქვენ კითხვას უპასუხოთ არ დავტოვებთ, თუ ეს ვებინარის ფორმატში ვერ მოახერხეთ, მე მაინც აუცილებლად გიპასუხებთ ინდივიდუალურად. ძალიან დიდი მადლობა რომ გადაწყვიტეთ რომ მოგვისმინოთ და მადლობა რომ დაინტერესდეთ ამ პლატფორმით. ეს მე და ანა ამ პლატფორმას რა ჩვენ შვილობილს ვეძახით, იმდენად შეყვარებულები ვარ და საერთოდ კომპანიისთვის ეს არის ძალიან საყვარელი პროექტი. სანამ პროექტზე მოგიყვებოდით, არ ვარ დარწმუნებული რომ ყველა თქვენგანმა იცით და გსმენიათ ACT-ის შესახებ. ბევრი ეხლა მე ვიყურებს, ბევრ თქვენგანს ნამდვილად ბევრი სმენია და უთანამშრომლია კიდევაც ACT-ის და მაგრამ არიან ისეთების თქვენ შორის, რომელმაც ალბათ პირველად გაიგეთ ჩვენ შესახებ და მე მინდა რომ ორი სიტყვით გითხრათ ჩვენი კომპანიის შესახებ, რას აკეთებს და რატომ გადავწყვიტეთ რომ ეს პლატფორმა საერთოდ გაგვეკეთებინა. პირველ რიგში ორი სიტყვით რო თქვა, ეს არის მეოცნებების კომპანია და ოცნებით დაიწყო ძალიან შორეულ 2002 წელს ჩვენი კომპანიის ისტორია. ეს პერიოდი, ვინც ხა ჩემს ასაკში ხართ, ან სადღაც 40 წლამდე ასაკში ხართ, აუცილებლად გემახსოვრებათ, ხო? ეს ზიგმადაღებული უგაზო უშუქო და ასე შემდეგ ეს პერიოდი, ზუსტად მაგ დროს რამდენიმე მეოცნებე ვიკრიბებოდით ხოლმე ჩემს დანგრეულ ერთოთახიანში, ჩემს სამზარეულოში, სადაც ვცვლიდით იდეებს, როგორ გვინდოდა, როგორ ქვეყანაში გვინდოდა ცხოვრება, როგორი ბიზნესები შეიძლება და დაგვეწყო და ასე შემდეგ. ბევრი ესეთი საღამო იყო და ერთ-ერთი საღამო ალბათ რომ სულ ვფიქრობ ხოლმე რომ რა მოხდებოდა რომ ეს იდეას უბრალოდ ესე გაგვეტარებინა, როცა ACT-ზე დავიწყეთ ლაპარაკი. რა მოხდებოდა, იმიტომ ძალიან ბევრი იდეა იყო სალონის, რაღაცა კომპიუტერული ცენტრის და ასე შემდეგ, უამრავ იდეას ვამუშავებდი და გვიხაროდა და მოგწონდა. ეს იყო ჩვენი ესე თქვა გასართობი, როცა ვიკრიბებოდით. და ერთ-ერთ ესეთ მშვენიერ დღეს, ესე იგი, ოღონდ განსაკუთრებულ დღეს გადავწყვიტეთ რომ გაგვეკეთებინა ამ იდეაზე ვფიქრობდით, რომ რატომ ხდება ის, რომ საქართველოში ინტელექტუალური რესურსი არ ფასდება. ამაზე ვლაპარაკობდით, რატომ ხდება, რომ არ აფასებენ ცოდნას. და ეს პერიოდი იყო მართლა, როდესაც საკონსულტაციო ბაზარი ფაქტობრივად არ არსებობდა 2002 წელს წარმოიდგინე კვლევითი და საკონსულტაციო და მაშინ ესეთი შაყირიც კი იყო ხოლმე ხუმრობა, რომ არენდოთ კონსულტანტებს და ქალებს. და ეხლა ჩვენ წარმოიდგინეთ, რომ ვლაპარაკობდით კომპანიაზე, რომელიც ძირითადად ქალები, ანუ 4 ადამიანი და 3 ხალი ვიყავით და ჩვენ გვინდოდა რომ გაგვეკეთებინა საკონსულტაციო კომპანია, მქონდა ესეთი გამოწვევა და იდეა და მთავარი იდეა ამის უკან იყო ის, რომ ჩვენი რწმენა ეფუძნებოდა იმას, რომ ცოდნა ძალაა და დღეს თუ ამას ვერ გრძნობთ, ჩვენ არ აღიარებს, ან არ იცის როგორ გამოიყენოს ეს ძალა. ჩვენი მისია ზუსტად ეს არის, რომ დავანახოთ კომპანიებს, ორგანიზაციებს, რამხელა ძალა არის მათ ხელში ცოდნა თუ სწორად გამოიყენებენ ამას. და მიუხედავად იმისა, რომ არავის არ სჯეროდა ის, რომ ეს შეიძლება და გამოგხსნოთ, მართლაც უამრავი მიზეზი არსებობდა იმისი, რატო არ უნდა გამოგხსნოდა ეს
საბაზრო ეკონომიკა არ არსებობდა, მოთხოვნა არ არსებობდა თითქოს ჩვენს სერვისებზე და ასე შემდეგ. უამრავი არგუმენტი იყო, ჩვენ არ გვქონდა რესურსები, არც ფინანსური, ძალიან დიდი ცოდნებიც იმ დროისთვის ჩვენც არ გვქონდა, მაგრამ იყო რაღაცა უზარმაზარი ოცნება და мотиваცია და აი ესე დაიწყო ეს ყველაფერი და ზოგჯერ ვფიქრობ ხოლმე გავაკეთებ თუ არა ამას, აი ეხლა არ ვიცი სიმართლე გითხრათ, სულ ვფიქრობ ხოლმე რომ აი რა იყო ის ძალა, ის ენერგია, ის რწმენა ამის უკან, აი მართლა ეს იყო დიდი რწმენა ამ იდეის და ჩვენ ძალიან იმდენად გვჯეროდა რომ ძალიან მნიშვნელოვან საქმეს ვაკეთებთ რომ ეჭვსაც არ ვუშვებდით რომ ეს მიმესთვის შეიძლება საინტერესო არ ყოფილიყო. მოკლედ ბევრი რო არ ვილაპარაკო ამაზე, 2 წელი ოცნებით დავიწყეთ და ესე რაღაც რომანტიულად ჟღერს შეიძლება, მაგრამ საოცრება ძალიან რთული პერიოდი გამოვიარეთ 2 წლის განმავლობაში. აი პირველ წელს რომ გითხრათ, პირადად მე 100-ზე მეტი შეხვედრა ჩავატარე და სულ 8 კონტრაქტი მივიღეთ ACT-ში და მინდა გითხრათ რომ იყო პერიოდი, როდესაც რო შევდიოდით შეხვედრაზე, სკამსაც არ გვთავაზობდნენ, იმიტომ რომ ეს გოგოები ვისთან არიან, აი მიახლოებით ეგეთი დამოკიდებულება იყო და დღეს მე მინდა ვთქვა რომ ყველაზე მსხვილ ადგილობრივ თუ საერთაშორისო კომპანიებს ემუშავება ACT მუშაობს ქვეყნის პირველ პირებთან, პრემიერებთან, არაერთთან გვიმუშავია, მუშაობს სხვადასხვა სახელმწიფო სტრუქტურებთან, საერთაშორისო დონორებთან და აი ამ ეს არის ძალიან დიდი შრომის და ჩვენი შრომაზე წინ ჩვენი რწმენის და მე რა თქმა უნდა შრომის და სწორი სტრატეგიის შედეგი. ჩვენ ძალიან სწრაფად დავიწყეთ ზრდა, პირველი 2 წელი იყო ურთულესი, მაგრამ მე აი ძალიან დიდი ნახტომისებური ზრდა დავიწყეთ, ჯერ 300%-ით, მე 700%-ით, მე სადღაც მე-5 წელს უკვე იმ დროისთვის ეს ძალიან დიდ იმათ ითვლებოდა, ეს სადღაც 2007 წელს უკვე ჩვენ 1.5 მილიონს გადავაჭარბეთ, 2010-ში პირველი ოფისი გავხსენით აზერბაიჯანში, იმიტომ რომ მივხვდით იმას, რომ ეს არის ხშირად გვესმოდა ჩვენს გარშემო, ჩვენი კლიენტებისგანაც ხშირად გვესმოდა, რომ საქართველოს ძალიან პატარა ბაზარია, რა უნდა გააკეთო ამ ბაზარზე. მე მივხვდით, რომ ეს ლიმიტები მხოლოდ ჩვენთან არის, ჩვენს თავში არის და სინამდვილეში შესაძლებელია ამ საინფორმაციო ხანაში, ამ ციფრულ ერაში ოფისი გახსნა და საერთოდ აწარმოო ოპერაციები ოფისის გარეშეც და ოფისის გახსნას პრობლემა არ არის. ამასთანავე მოკლედ ეს იყო ჩვენი პირველი მცდელობა და ვერ ვიტყვი რომ მარტივი იყო. არაერთხელ გვიფიქრია რომ უკან გამოსულიყავით, ძალიან ბევრი შეცდომას დავუშვით, მაგრამ საბოლოო შედეგი ის არის რომ ჩვენ დავჭით აზერბაიჯანში დღეს 10 წლის გახდა რამდენიმე დღის წინ ჩვენი ფილიალი და ძალიან წარმატებით, ძალიან ამაყები ვართ, იმიტომ რომ იქაც უმსხვილეს კომპანიებს ვემუშავებით. 2014-ში ოფისები გავხსენით ყაზახეთში და გარდა იმისა, რომ ფიზიკურად ვართ წარმოდგენილი ადგილობრივი ლოკალური ადამიანებით, ასე ვთქვათ, ყველაზე მეტად მეამაყება ის, რომ 20-ზე მეტ ქვეყანაში მუშაობ 3 კონტინენტზე, ანუ ევროპაში, აზიაში, აღმოსავლეთ ევროპაში, პოსტსაბჭოთა ქვეყნებში მუშაობ, განვითარებად ქვეყნებში მუშაობ ძირითადად, აფრიკის კონტინენტზე მუშაობ და ძალიან გვიამაყება, რომ აი მიმდინარე, აი ეხლაც კი 7 თუ 8 ქვეყანაში მიმდინარე პროექტი გვაქვს. ეს არის ჩვენ შესახებ, რაც შეეხება ჩვენს მიმართულებებს, ჩვენ 3 ძირითად მიმართულებით მუშაობთ. ბიზნესი ერთია, ბიზნესის მიმართულებით კვლევები და სტრატეგიული კონსალტინგი. მეორე ეს არის ჩვენ ვეძახით impact, ACT impact, რომელიც არის ფაქტობრივად ასე ვთქვათ განვითარების პროექტები, ეს არის უმსხვილესი პროექტები, რომელსაც სახელმწიფო დონორებთან ერთად ახორციელებს, ამ პროექტებზე მუშაობთ და მესამე ეს არის პოლიტიკური მიმართულება, exit პოლების შესახებ, ალბათ ჩვენი კომპანია თვალში მოხვდებოდა და არა მარტო ჩვენ უამრავ კვლევას ვაკეთებთ პოლიტიკური მიმართულებითაც და კონსალტინგს ვეწევით ამ მიმართულებითაც. ამას ვაკეთებთ არა მარტო საქართველოში, არამედ როგორც გითხარით 20-ზე მეტ ქვეყანაში. ეხლა ჩვენ როგორც ალბათ ხვდებით, ეს ჩვენი სერვისები ძირითადად ხელმისაწვდომი არის მსხვილი, აქამდე ასე იყო, მსხვილი კომპანიებისთვის, მსხვილი საერთაშორისო თუ ადგილობრივი კომპანიებისთვის და ორგანიზაციებისთვის. ძალიან იშვიათად გქონდა შესაძლებლობა გვემუშავა მცირე და საშუალო ბიზნესთან და ეს ორმხრივი იყო. მე ვფიქრობ, რომ არც მცირე და საშუალო ბიზნეს წარმომადგენლებს ჰქონდათ იმის წარმოდგენა, როგორ შეიძლება ჩვენი სერვისი მიიღოთ.
ან რამდენად მნიშვნელოვანი შეიძლება ყოფილიყო, მე ვფიქრობ, სადღაც ესეც არის, რომ შეიძლება ძალიან ბევრ ამ სეგმენტის წარმომადგენელს არ მიაჩნია, რომ ამან შეიძლება რაღაცა ღირებული მოუტანოს კონსულტაციამ და ვფიქრობ, რომ ამ მიმართულებით სამუშაო გვექნება, ჩვენ რომ ვაჩვენოთ ცოდნის ზალა რა არის, ან იმიტომ რომ ეს სერვისი იყო ძალიან ძვირი და ან წარმოდგენაში იყო ეს სერვისი ასეთი ძვირი. მე ვფიქრობ, რომ ამ კოვიდის პირობებში ჩვენი ტვინები რაღაცა სხვანაირად დატრიალდა. ანუ ერთი რომ სიამაყით ისიც შემიძლია ვთქვა, რომ 42 საათში გადავაწყეთ მთელი სამივე ქვეყანაში ჩვენი კომპანია ციფრულ რეჟიმში და სრულფასოვნად მუშაობთ. არც ერთი პროექტი არ გაგვჩერებია, ახალ პროექტებს ვიღებთ. ამიტომ ეს იდეა ამ პლატფორმის არ წამოვიდა ჩვენი საჭიროებიდან. და მე ძალიან ვამაყობ, რომ ეს წამოვიდა ამ პლატფორმის იდეა წამოვიდა არა ჩვენი საჭიროებიდან, არამედ ზრუნვიდან წამოვიდა. ჩვენ ვიფიქრეთ რა შეგვიძლია მას მერე რა ჩვენი კრიზისული გეგმა დავდეთ, ჩვენი თავი გადავარჩინეთ, დავინახეთ რომ ყველაფერი და დავრწმუნდით რომ ყველაფერი კარგად გვექნება. აი ამის მერე დავიწყეთ ფიქრი იმაზე, რა შეგვიძლია გავაკეთოთ სხვისთვის, რა შეგვიძლია გავაკეთოთ ამ ქვეყნისთვის და ბევრი რომ ვიფიქრეთ, შეიძლება ეხლა თქვენც არაერთი დარწმუნებული ვარ ინდივიდუალურად მიიღეთ ალბათ მონაწილეობა სხვადასხვა პროექტში, მოხუცების დახმარება იქნება თუ რა მილიონი, ანუ ცხოველების ქუჩაში დარჩენილი მშიერი ცხოველების დახმარება და ასე შემდეგ, მაგრამ ორგანიზაციულად რომ დავფიქრდით, რა შეგვიძლია რომ ყველაზე კარგად გავაკეთოთ, ანუ გარდა მოხალისეობისა, რომელშიც ჩვენი თანამშრომლები ამა თუ იმ ფორმით ერთობოდნენ, ჩვენ მივხვდით, რომ ჩვენ ყველაზე კარგად ვიცით ბიზნესი და ორგანიზაცია. და ჩვენ შეგვიძლია საუკეთესო დახმარება გავუწიოთ ბიზნესს ზუსტად. და რომ ვიფიქრეთ, ვის ჭირდება ყველაზე მეტად ჩვენი დახმარება, მე ვიფიქრეთ, რომ ყველაზე მეტად დაზარალდა მცირე და საშუალო ბიზნესი. იმიტომ რომ ეს მსხვილი ბიზნესი რა თქმა უნდა, მაგრამ მცირე და საშუალო ბიზნესი ჩვენ თვითონ გვაქვს ეს გზა გავლილი და ძალიან კარგად გვესმის რა გამოწვევებთან დგას მცირე და საშუალო ბიზნესი. ჩვენ გავიზარდეთ ჩვენ კლიენტებთან ერთად და ეს გზა გავლილი გვაქვს, ის გზა, როდესაც ჩვენ კი ვიცით საქმის კეთება, მაგრამ გვაკლია გარკვეული მიმართულებით კვალიფიკაცია, არ გვაქვს ფული, რომ დავიქირაოთ საუკეთესო სპეციალისტები სხვადასხვა მიმართულებით. თუ ეს არის სტარტაპი და იმიტომ ვთქვათ, შეიძლება მცირე ბიზნესის დიდი ნაწილი იყოს სტარტაპი, ახალი კომპანია. ასეთ კომპანიებს არ აქვს კრიზისის მართვის დიდი გამოცდილება. ეხლა ჩვენ 18 წლის მანძილზე იმდენ კრიზისს გავართვით თავი, რომ შეგვიძლია ვთქვათ, რომ კრიზის მენეჯმენტში ძალიან დიდი გამოცდილება დავაგროვეთ და გამოცდილება მნიშვნელოვანია. როდესაც პირველად აწყდები კრიზისს და თან ასეთი მასშტაბის კრიზისს, რაც კოვიდი არის, მე ვფიქრობ, რომ აქ გამოცდილ კრიზის მენეჯერებსაც კი საფიქრალი აქვს, როგორ შეიძლება გაართვას თავი და როგორ შეიძლება გადაალაგოს თავისი ბიზნესი იმისთვის, რომ გაართვას თავი ამ გამოწვევას. ასევე მე ჩვენს გარშემო ვხედავდი რაღაც გარკვეულ ნიჰილიზმს, რომ როცა დავიწყეთ ამ პროექტზე ფიქრი, რომ რა კონსულტაციამ რამ უნდა მიშველოს, ეხლა როდესაც ვერ ვყიდი, როცა ბაზარი დაკეტილია და ასე შემდეგ. მეგობრებო, სწორედ აი ამ დროს არის საჭირო ახლებური ხედვა, სწორედ ამ დროს არის მნიშვნელოვანი, რომ შოკიდან გამოვიდეთ და სასოწარკვეთილი ფიქრებიდან გადავერთოთ იმ ფიქრებზე, რისი გაკეთება შემიძლია მე ახლა, რომ გადავრჩე, ან რისი გაკეთება შემიძლია ხვალ, როდესაც გაიხსნება ბაზარი, როდესაც მოიხსნება საგანგებო მდგომარეობა, როგორ შეიძლება რომ დავხვდე უფრო მომზადებული ამ გარემოებას. აი მე ვფიქრობ, რომ ჩვენი პროექტი ზუსტად აი ამ მიზნებს ემსახურება. ჩვენ გამოყვავს და ჩვენ უკვე ანა თუ არ ვცდები უკვე 17 კომპანიას გავუწიეთ ხო კონსულტაციას. დიახ, სადღაც 17 კომპანიას უკვე გავუწიეთ კონსულტაცია, უკვე დასაწყისიდან დღემდე. აი 17 კომპანიას გავუწიეთ კონსულტაცია და სანამ მე გადავალ რაღაცა დეტალებზე, მე მინდა რომ თქვენ, ესე იგი, გაჩვენოთ ჩემი ეს ერთი წუთით, მინდა რომ გავხსნა, ესე იგი, ვებგვერდ, მაგრამ მე მგონი მე მას ვქენი. ანა შეგიძლია დამეხმარო სანამ მე ვლაპარაკობ ჩარტო, შეიძლება ჩვენი პლატფორმა დააჭიარო. ხო, რაღაცა მე ვერ ვიპოვებ. ესე იგი, ამ პლატფორმაზე რა ხდება? ამ პლატფორმის იდეა არის ასეთი. მოდი ჯერ იდეას გეტყვით და მე სარგებელზე ვილაპარაკებ, ხო? ამ პლატფორმის იდეა არის ესეთი, რომ მცირე და საშუალო ბიზნესს მივცეთ შესაძლებლობა გაიაროს ონლაინ კონსულტაცია პირისპირ, ეს არ არის წერილობითი, ეს არის პირისპირ ონლაინ კონსულტაცია სხვადასხვა
სპეციალისტთან, რომელიც არის თავისი საქმის, აი მართლა უმაღლესი ხარისხის პროფესიონალი. ძალიან დიდი გამოცდილებით, წლების გამოცდილებით, უმსხვილეს კომპანიებთან მუშაობის წლების გამოცდილება აქვს ამ პროფესიონალებს და უბრალოდ რომ დავათვალიეროთ, აი მაგალითად ვინ არიან ეს კონსულტანტები, ასევე ჩვენ გადავწყვიტეთ რომ ამ პლატფორმაზე ჩვენ მოგვეწვიეს, ესე იგი მე ჩემო ბატონო გიგა ვაშაკიძეს, რომელსაც აი ძალიან დიდი გამოცდილება აქვს უმსხვილეს ქართულ და საერთაშორისო ორგანიზაციებთან ბრენდის მართვის კუთხით, კომერციული კუთხით, ნინო ნიაური უმსხვილეს კომპანიებთან კონსულტანტად და HR დირექტორად ნამუშევარ და დღეს ჩვენი შვილობილი კომპანიის OnePoint დამფუძნებელი, თანადამფუძნებელი არის და მისი დირექტორი არის. ლაშა ბოგუჩავა, რომელსაც სტატისტიკის მამას ვეძახით და მონაცემთა ბაზების IT-ის, რავი, ყველა მიმართული, ძალიან ბევრი მიმართულებით, საინფორმაციო მიმართულებით და ზოგადად მენეჯმენტის სტრატეგიული მართვის კუთხით ძალიან დიდი გამოცდილება. ჩვენი ნატალია კვიცინაშვილი ასევე ისეთი წარმომადგენელი, რომელიც ბიზნეს კვლევები და ბიზნეს კონსალტინგის მიმართულებით 18 წელი ჩვენთან არის, ჩვენი კომპანიის პარტნიორია, გაიარა გზა ინტერვიუერიდან პარტნიორობამდე და ბიზნესის რაც ყველა კუთხე კუნჭულში ესე იგი მონაწილეობაც მიუღია და სხვა კომპანიების მაშინ უმსხვილეს კომპანიებში კონსულტაციებს წევს ანა ივანიშვილი ხო ანაზე ხა ბევრს ვერ ვიტყვი გარდა იმისა რომ სასწაული გამოცდილება მისი დღესაც ჩვენ ანუ ძალიან ვამაყობთ რომ ჩვენი გუნდის წევრი არის და 15 წელზე მეტი გამოცდილება აქვს ბრენდინგის და მარკეტინგული კომუნიკაციების მიმართულებით რუსკათელია რუსუდანი მე ესე იგი ჩემი პარტნიორი და თანადამფუძნებელი ACT-ის პირველი დღიდან და მე ჩემს მეორე ნახევარსაც ვეძახი ხოლმე ხუმრობით ACT-ში, იმიტომ რომ ორგანიზაციული განვითარება, ადამიანების მართვა, იმ იდეების აღსრულება, რომელსაც ჩვენ ვლაპარაკობთ, ძილად გადადის რუსიკოს ბეჭებზე და რუსიკო არის მე ვიტყოდი ეფექტიანი მართვის და ადამიანების мотиваციის მიმართულებით, ორგანიზაციული კულტურის მიმართულებით ძალიან დიდი გამოცდილება აქვს. თორნიკე გურულს ალბათ ძალიან ბევრი იცნობთ. იმდენ კომპანიებში აქ ნამუშევარი საქართველოს ბანკი, PSP, ეხლა დღეს Orient Logics-ი, ჩვენი კომპანია ძალიან დიდი ხნის კლიენტი არის და ეხლა პარტნიორი არის, ხან კლიენტია და ხან პარტნიორია და ესე იგი ყოველმხრივად მუშაობ წლების განმავლობაში სხვადასხვა მიმართულებით და მისი გამოცდილება სტრატეგიულ კომუნიკაციებში და change management-ში ცვლილებების მართვაში, აი უზარმაზარი არის. თამარ ჩიჩუა, რომელიც არის Growin-ის თანადამფუძნებელი, Growin-ის ACT-ის შვილობილი კომპანია, ეს არის პირველი კოუჩინგური კომპანია და ემოციური ინტელექტი, executive coaching-ი, რასაც ქვია, ხო, ბიზნესის პირველი პირების კოუჩინგი და ამ მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია დღეს ეს მიმართულება, იმიტომ რომ ლიდერებს თვითონ სჭირდებათ პიროვნულად ხშირად შოკიდან გამოსვლა იმისთვის, რომ მერე თავისი ორგანიზაცია გამოიყვანონ შოკიდან. ამიტომ თამარ ჩიჩუა ზუსტად ამაში დაგეხმარებათ. გიორგი კიკაბიძე, რომელიც ეხლა ჩვენ გვეხმარება, რომ ტექნიკურად გამართული იყოს ყველაფერი, ჩვენ ესე იგი ჩვენი IT არის, რომელსაც ჯადოქარს ვეძახით, რომელსაც აქედან შეუძლია გამართოს კოლ-ცენტრი ყაზახეთში, აზერბაიჯანში, ჩაატაროს საოცრებები ონლაინ, ანუ კომპიუტერიდან თავაუწევლად სხვადასხვა ქვეყნებში აკეთოს სასწაულები, ჯადოქარი არის, ამიტომ ვისაც გჭირდებათ აი ტრანსფორმაცია და გადასვლა ციფრულ სამყაროში და ამაში პლატფორმები IT კუთხით და IT მხარდაჭერა, ძალიან დიდ მხარდაჭერას მიიღებ გიორგისგან. უჩაქირია ეს არის სუპერ პროფესიონალი იურისტი, რომელიც შრომით ურთიერთობებში, ახლა ძალიან ბევრს დაუდგა ალბათ ამ ესეთი ამოცანა, რომ რაქნას, როდესაც ქირას ვერ იხდის და ფორს მაჟორი მას ეხება თუ არ ეხება, როგორ მოიქცეს თანამშრომლებთან, როგორი კონტრაქტები გააფორმოს, შეუძლია თუ არა გაუშვას უხელფასოში და ასე შემდეგ. აი ყველა ამ კითხვასთან დაკავშირებით თქვენ შეგიძლიათ მიმართოთ უჩაქირიას. შალვა ახრახაძე, რომელიც არის მისი ლექციები შეიძლება TBC-ის გვერდზეც არაერთხელ მოგესმინათ, ძალიან ჭკვიანი, წარმატებული ფინანსისტი, რომელიც დაგეხმარებათ თქვენი ფინანსების გადაწყობაში, შეფასებაში, სწორი ფინანსური გადაწყვეტილებების მიღებაში, ოპტიმიზაციის ამოცანებში და ბიზნესის ფინანსურ სტრატეგიის მოდელირებაში.
თამარ ბადაშვილი, რომელიც ციფრული არხების ხელმძღვანელია და ეხლა თქვენ იცით, რომ აჭარაბეთი და ანუ უზარმაზარი გამოცდილება, ასეთი დიდი გამოცდილება, რაც შეიძლება დაგროვდეს ეხლა ონლაინის მიმართულებით, აი ამ ადამიანს დაგროვილი აქვს ეს გამოცდილება და შეუძლია დაგეხმაროთ ციფრულ გაყიდვებში, ციფრულ მარკეტინგში, ციფრული კომუნიკაციაში. გიორგი კალატოზიშვილი, მე მგონი ჩვენი ბოლო კონსულტანტია, ხო? ასევე კომუნიკაციის სპეციალისტი, მედიასთან ურთიერთობა, კრიზისის მართვა, ადვოკაცია და ასევე ისიც არის პროფესიონალი ბიზნეს კოუჩი და ამ მიმართულებითაც შეუძლია მას დახმარება. ეს არის ჩვენი კონსულტანტები, როგორც გითხარით, ჩვენი მისია და მიზანი არის, რომ დაგეხმაროთ თქვენ, ბიზნესის წარმომადგენლებს, ჩვენ ვაკეთებთ აქცენტს მცირე და საშუალო ბიზნესზე, თუმცა ამ სერვისის გამოყენება მსხვილ კომპანიებსაც შეუძლია, ჩვენ მხოლოდ გაგვიხარდება, ჩვენ გამოყოფილი გვაქვს კონკრეტული საათები, აწყობილი გვაქვს პროცესი თავიდან ბოლომდე, რომელსაც ანა დეტალებში მოგიყვებათ, უსწრაფესად რეაგირებთ შემოსულ მოთხოვნაზე. და ჩვენი ყველაზე დიდი სურვილი ახლა ის არის, რომ სწორედაც ეს პლატფორმა გახდეს შეასრულოს თავისი მისია, გამოყენებადი გახდეს და გახდეს ძალიან სასარგებლო იმათთვის, ვისთვისაც ის არის განკუთვნილი. ჩვენ ძალიან გვჯერა, რომ ეს პლატფორმა, გარდა იმისა, რომ დაეხმარება, ანუ მე მოვიდა უამრავი იდეა, ესეც მინდა რომ გითხრათ. უამრავი იდეა წამოვიდა ამ პლატფორმის განვითარებაზე, დავიწყეთ როგორც CSR პროექტი. და რა თქმა უნდა, ამას ვხედავთ ახლა უზარმაზარ ბიზნეს შესაძლებლობად ჩვენი თავებისთვისაც და ეს რაღაცა ისეთი გამოვიდა, რომ სხვაზე ზრუნვით დავინახეთ ჩვენთვის შესაძლებლობები და ეს ძალიან მაგარი არის ესეც. ვხედავთ ამის განვითარებას, პლატფორმას თვითონ განვითარდება, ერთ თვეში ვეღარ იცნობთ იმდენი რამე დაემატება ვებინარები, დაემატება მზა პროექტები და მონაცემები, უამრავ რაღაცა, რასაც ვაპირებთ, რომ დავამატოთ. ასევე ჩვენ გვაქვს კომუნიკაცია დონორებთან და დონორები ძალიან დაინტერესდნენ ამ პროექტით და ვცდილობთ რომ ანუ ეხლა ნებისმიერ ბიზნესში შეიძლება ორი უფასო სესია მიიღოს, ერთი კონსულტანტისგან ორი სესია ან ორი კონსულტანტისგან თითო სესია, მერე უკვე ეს ფასიანია და 1 საათი არის 280 ლარი დღის გარეშე, მაგრამ ჩვენ ვცდილობთ მოვიზიდოთ დონორის რესურსი, რომ იქნებ შემდეგი საათებიც დააფინანსოს დონორმა და ბიზნეს ყველაზე რთულ სიტუაციაში ამ კრიზისში არ მოუწიოს თავის ჯიბიდან ამ ფულის ამოღება. ამის შესახებ მომავალში შეგატყობინებთ, ყველა გვადევნეთ თვალყური, ნახავთ ჩვენი სიახლეები და აუცილებლად გაგაცნობთ, ესე იგი, ამის განვითარებას ეტაპ-ეტაპ. ეხლა კი, ესე იგი, მე მინდა რომ ანას გადავცე ესტაფეტა, მან მინდა რომ გაჩვენოთ, ვთხოვ ანას რომ გაჩვენოთ როგორ ხდება რეგისტრაცია, რამდენად მარტივია ეს პროცესი, აი ამას რომ გავყვეთ ახლა და ბოლოში ჩვენ მზად ვიქნებით თქვენი კითხვებისთვის. მე ცოტა ხანი გაგეთიშებით. მადლობა. მადლობა თიკა. ამომწურავი საუბრისთვის, ACT-ის შესახებაც და პროექტის იდეის შესახებაც. ჩემი ახლანდელი მისია არის, რომ გაგაცნოთ როგორ ვისარგებლოთ ვებგვერდით და ანუ რას უნდა ველოდოთ მისგან. როგორც აქვე უკვე გახსნილი არის და აღარ გავივლი ამ გზას, იმისათვის რომ ეწვიოთ ვებ პლატფორმას, უნდა აკრიფოთ საძიებო ველში ACT-strategist.ge და უკვე შემოხვალთ აღნიშნულ ვებ პლატფორმაზე. თიკამ დეტალურად გაგაცნოთ უკვე კონსულტანტები, თითოეულ ბიზნეს მისი საჭიროებიდან გამომდინარე შეუძლია აირჩიოს აღნიშნული კონსულტანტების კომპეტენციები და მე ახლა სატესტოდ, ასე ვთქვათ, განახებთ რა მარტივად შეიძლება რომ მივიღოთ კონსულტაცია. აი, ავიღოთ მაგალითად ლაშა ბოკუჩავა, ვთქვათ, დავინტერესდით ლაშა ბოკუჩავას კომპეტენციით. აქ არის ორი ფუნქცია, იხილეთ ვრცლად და რეგისტრაცია. თუ ეს აქ მოცემული ინფორმაცია არ არის საკმარისი, თქვენთვის და გსურთ რომ უფრო დეტალურად გაეცნოთ, შეგეძლიათ გადახვიდეთ თვითონ კონსულტანტის გვერდზე, სადაც უფრო დეტალურად ვრცლად არის მიმართვა, გამოცდილების შესახებ, განათლების შესახებ ინფორმაცია. აქ ყოველთვის გვერდით დაგხვდებათ რეგისტრაციის ღილაკი, რის შემდეგაც შეგეძლიათ დაჯავშნოთ კონსულტაცია. ანუ გავამახვილებ ყურადღებას, რომ აქედანაც შეგიძლიათ, ანუ თავარი გვერდიდანაც შეგიძლიათ, რომ პირდაპირ დაჯავშნოთ კონსულტაცია და შიდა გვერდიდანაც იმ ღილაკზე დაჭერით
შეგეძლიათ რომ გადახვიდეთ და დაჯავშნოთ კონსულტაცია. აქ მოცემული არის ანუ ლაშა ბოკუჩავა უკვე როგორც შერჩეული კონსულტანტი კომპეტენციები არის აგერ ჩამონათვალი თუ უშუალოდ თუ რომელი კომპეტენცია შეესაბამება თქვენ საჭიროებას ამ შემთხვევაში მაგალითად ავირჩიოთ მონაცემების მოპოვება ორგანიზება და მენეჯმენტი აქ ჩავწერთ კომპანიას ამ შემთხვევაში მე შევიყვან კომპანია ACT-ის კომპანიის საიდენტიფიკაციო კოდს აქ ნუ სიმბოლურად ჩავწერ საიდენტიფიკაციო კოდს. იქიდან გამომდინარე კონსულტანტს წარმოდგენა ჰქონდეს თუ რამხელა ბიზნესთან აქ ანუ მისთვის წინა საჭირო ინფორმაცია ასე ვთქვათ იყოს წარმოდგენილი, მოუნიშნავთ მაგალითად რა ზომის არის ჩვენი კომპანია პირობითად, რამდენი თანამშრომელი ყავს. აქ შევიყვან სახელდაგვარს, პირობითად ამ შემთხვევაში მე შევიყვან ანა ივანიშვილი. პოზიციას რომ ეს იყოს გასაგები, ანუ ვისთან უწევს ურთიერთობა კონსულტანტს, ტელეფონის ნომერს სიმბოლურად შევიყვან, ასევე ელ-პოსტას უკვე გადავდივართ კალენდარზე. აქ არის მოცემული მაგალითად სია, როდის არის საკონსულტაციო საათები გამოყოფილი ამ პირთან. ჩვენ შეგვიძლია მოვნიშნოთ მაგალითად 5 მაისი, თუ ეს ჩვენ შესაძლებელია. აქ შემდეგ უკვე გამოგვიჩნდება აქტიური საათები, რა საათებში ახორციელებს კონსულტაციას ესა თუ ის კონსულტანტი. ყველა კონსულტანტისთვის ეს ინდივიდუალური არის. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენთვის მისაღები შეიძლება იყოს 11 საათი. აქ პრობლემის აღწერის შესახებ ჩავწერთ მაგალითისთვის მონაცემების შეგროვება უკაცრავად შეგროვება და ანალიზი სიტყვაზე ვთქვათ აქვე არის შესაძლებლობა რომ თუ თქვენ გაქვთ რაღაც ფაილი უკვე წარმოდგენილი, რომელიც გსურთ რომ გაარჩიოთ, თქვათ ამ კონკრეტულ შემთხვევაში, ეს იძლევა შესაძლებლობას რომ მიამაგროთ, მაგალითად, თქვენი კომპიუტერიდან ფაილი, ამ შემთხვევაში არ მივამაგრებთ. აქ მოვნიშნავთ წესვეთანხმების წესებსა და პირობებს, რომელსაც შეგიძლიათ წინასწარ გაეცნოთ, რა თქმა უნდა, ამ ბლოკზე გადასვლით და თუ ეთანხმებით ან მონიშნავთ, შემდეგ რომ ეთანხმებით და დავაჭერთ რეგისტრაციას. ამის შემდეგ ველოდებით, ანუ თქვენ ამოგივათ კონფირმაციის გვერდი, სადაც დაგიდასტურდებათ, რომ კონსულტაცია დაჯავშნილია კონსულტანტ ლაშა ბოკუჩავასთან, ასევე გამოგიჩნდებათ ის კომპეტენცია, ანუ რომელიც თქვენ შეირჩიეთ, კომპანიის დასახელება და ასე შემდეგ ის ინფორმაცია, რაც შეიყვანეთ და ელ-პოსტა აუცილებელია რომ მიუთითოთ სწორად, რადგან თქვენ ამ ელ-პოსტაზე მოგივათ ასევე დასტურის ლინკი, გირჩევთ როგორც ხშირად არის ხოლმე პრობლემა, შეამოწმოთ spam and junk folder-ით თუ არ გიჩანთ თვითონ ძირითად inbox-ში ეს ინფორმაცია. ამ ეტაპზე როგორც ხდება მუშაობა, ანუ თქვენ ჯერჯერობით ამ ეტაპზე განმოგეგზავნებათ 2 მეილი, ანუ ეს იქნება პირველი დასტური, რომ ნამდვილად კონსულტაცია დაჯავშნილი არის შესაბამისი ინფორმაციით და შემდეგ უკვე მოგივათ ლინკი, რადგან ეს დღევანდელი მდგომარეობიდან გამომდინარე არის დისტანციური კონსულტაციები და შეიძლება შემდეგშიც ესე იყოს მოსახერხებელი ვინმესთვის. განმოგეგზავნებათ ლინკი, რომელშიც მითითებული იქნება უკვე დრო და ლინკი, რომელსაც უნდა დააჭიროთ შესაბამის დროს და პირდაპირ ჩაერთოთ კონსულტანტთან ამ შემთხვევაში და მიიღოთ თქვენი შესაბამისი კონსულტაცია. ამისათვის ჩვენ ვიყენებთ Google Hangout-ის პროგრამას, რომელიც არის უმარტივესი, არ ჭირდება ინსტალაცია, დიდი პროგრამული, ასე ვთქვათ, ბექგრაუნდი ცოდნის და თქვენ თავისუფლად შეგიძლიათ ამ ლინკზე პირდაპირ შესვლით და join-ით, ანუ ასე ვთქვათ, ლურჯი ღილაკი join-ით განახორციელოთ კონსულტაცია. მიიღოთ შესაბამისი კონსულტაცია.
ასევე მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის თქვენი ფიდბექიც. იმიტომ რომ ეს შესაძლებლობა ასევე თითოეული კონსულტანტის შიდა გვერდზე არსებობს, აი აგერ დაამატა შეფასება, კონსულტაციის მიღების შემდეგ თქვენი მოსაზრება შესაძლებელი არის რომ დააფიქსიროთ და ეს გამოჩნდება კონსულტანტის გვერდზე, როგორც ამ შემთხვევაში აი გიგას მაკალიძე არის ანუ ორმა კომპანიამ ასე ვთქვათ მისცა უკავშირი ეს დაეხმარება სხვა კომპანიებსაც რომ შეაფასონ ასე ვთქვათ ხარისხი როგორი კონსულტაციის მიღების შესაძლებლობა აქვს და ასე ვთქვათ უფრო მეტ ინფორმაციას მისცემს ამ კონსულტანტის შესახებ პრინციპში, ანუ ესეთი მარტივი მენიუ არის, ანუ მოხმარების კუთხით. თუ ვინმეს რაიმე შეკითხვა გააქვთ ამ ეტაპზე, თუნდაც ამ ტექნიკურ საკითხთან დაკავშირებით, შეგიძლიათ რომ მომწეროთ და ვთქვათ, ანუ პირადად დაგიკავშირდებით და ავხსნით, თუ რამე იქნება გაუგებარი, ან აქვე ზეპირსიტყვიერად მოგაწოდებთ ასევე ინფორმაციას. თიკა ძალიან დიდი მადლობა ანა ისე დეტალურად ახსენეს მე კიდევ ერთხელ გულისხმობთ ისე გისმენდით თითქოს პირველად მესმა და მოკლედ კარგი არის ის რომ შეარების ფუნქცია აქვს ნებისმიერ გვერდზე ამიტომ გინდათ გაზიარება ნებისმიერი კონსულტანტის ინფორმაციის იქნება თუ ზოგადად პლატფორმის თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერ პლატფორმაზე არა მარტო Facebook-ზე უამრავ პლატფორმაზე შეგიძლიათ ეს გაზიაროთ და აქვე ვიტყვი იმას კიდევ ერთხელ ვიტყვი იმას რომ ჩვენი ამოცანა იყო რაც შეიძლება სწრაფად გაგვეკიშვა ეს გვერდი და 10 დღეში ფაქტობრივად შევქმნით და ავამუშავეთ და ერთი არის გვერდის შექმნა, მეორე არის მთელი პროცესის დალაგება უკან, რომ ეს არ დარჩეს რაღაცა ფასადურად და PR ინსტრუმენტად, რომ ჩვენ რაღაცა გავაკეთეთ. და ის ზუსტად ამ პროცესების დაწყობა და დალაგება და შეთანხმება, გამოყოფილი დრო, აწყობა იმისი, რომ ყოფილიყო ძალიან ბევრი სამუშაო ჩატარდა და ამის უკან მომზადება ჩვენი კონსულტანტების, რომ ერთ საათში მართლაც ისეთი ფორმატით ვიმუშაოთ, რომ შედეგები დაიდოს და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი მომზადება გავიარეთ და მე ვფიქრობ რომ ეს არის ჩვენი ხედვა რომ განვითარება არასდროს არ მთავრდება ეს არ არის საბოლოო ფორმატი როგორც გითხარით ეხლა არის მარტივი სიმარტივე შევინარჩუნოთ მაგრამ ძალიან ბევრი საინტერესო ინფორმაციით დავხუნძლავ მე ესე იგი სანამ ანა შენ ყვებოდი და ხსნიდი მე აქ ვკითხულობდი კომენტარებს და ვიწერეს ესე იგი რამდენიმე კომენტარი არის მასთან დაკავშირებით ვინც გაიარა უკვე კონსულტაცია ძალიან დიდი მადლობა და ესე იგი პირადადაც მოგიხსენიეს ანა და გიგა და დარწმუნებული ვარ რომ ყველა სხვა კონსულტანტიც ისეთ ბიძგს მისცემს ამ პლატფორმის ასე ვთქვათ მომხმარებელს რომ ნამდვილად ფასეული იქნება მისთვის ის 2 საათი რომელიც მან შეიძლება მიიღოს და რა ვიცი თუ ეხლა კითხვები არსებობს მე მგონი უნდა შევხედოთ ხო რამე კითხვა თუ არსებობს აქ იყო რამდენიმე ის რომ სერტიფიცირებულ ტრენინგებსაც თუ დაამატებთ კლების მიმართულებით, იქნება ამაზეც თიკა ისაუბრო ჩვენ სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით. დავამატებთ სიმართლე გითხრათ ამ პროცესში ანუ კვლევა ჩვენი ერთ-ერთი ძირითადი კომპეტენციაა და არ გვიფიქრია რომ კვლევის მიმართულებით გაგვეკეთებინა მაინდა-მაინც ესე იგი ტრენინგები იმიტომ რომ ჩავთვალეთ რომ ეხლა სხვასაც კი ვარი აქვთ მცირე და საშუალო ბიზნეს თუმცა რადგან ეს ინიციატივა წამოვიდა ჩვენ ეს გამზადებული ის გვაქვს რა ქვია არაერთხელ ჩაგვიტარებია და ნამდვილად ვიფიქრებთ იმაზე რომ ეს ხელმისაწვდომი გავხადოთ ონლაინ რეჟიმში გადავიტანოთ, ამ ფორმატში გადავიტანოთ. ძალიან დიდი მადლობა ამ კომენტარისთვის. ასევე უახლოეს მომავალში ჩვენ დავაანონსებთ ის სტრატეგისტის გვერდზე თამარ კერძაიას ძალიან საინტერესო პროგრამას, რომელიც მცირე და საშუალო ორგანიზაციებს მიეხმარება გადავიდან ონლაინ მართვაში და თუნდაც აი ამ პირობებში რისკების მართვაში და ახალი სტრატეგიის შემუშავებაში. ეს იქნება
სამი შეხვედრა და სამი სამსაათიანი შეხვედრა, რომელიც მე ვფიქრობ ძალიან საინტერესო ესეთ ბიძგს მოგცემდა საკუთარ კომპანიაზე. იმდენად პრაქტიკული მოდული არის, რომ საკუთარ კომპანიაზე მუშაობის ფანტასტიკურ შესაძლებლობას მოგცემთ. და მე ვფიქრობ, რომ არაერთი ესეთი ვებინარი და ტრენინგი, ონლაინ ტრენინგი დაემატება ამ პლატფორმას. ამისთვის სპეციალური გვერდიც იქნება, სადაც წინასწარ დაანონსდება ხოლმე, რომ და მანამდე ჩვენს, ესე იგი, სტრატეჯისტის და ACT-ის გვერდზე აუცილებლად დავდებთ ამ ინფორმაციას და გავხდით საჯაროს. ასევე დავამატებ, რომ ეხლა ტექნიკურ დეტალში დამავიწყეთ, ჩვენ მუშაობთ ასევე ტექნიკურად მაქსიმალურად ვეცადეთ, რომ მარტივი ყოფილიყო მოხმარება, თუმცა კიდევ უფრო ვამარტივებთ ამ პროცესებს. ახლა თუ იგზავნება მაგალითად 2 მეილი, შემდეგ ეს გაერთიანდება და ავტომატურ რეჟიმში დაგენერირდება, ასე ვთქვათ, ერთ მეილში ყველა ინფორმაცია, ანუ ლინკით, შეხვედრით, ასევე დაემატება ბევრი საინტერესო მიმართულება, აგრეთვე გამახსენა უკვე ტრენინგებისაც, ვებინარებისაც და მოკლედ გირჩევთ, თუ არის საინტერესო თქვენთვის თვალყური ადევნოთ და ჩვენ სიახლეებს მუდმივად მოგაწვდით და არ ვწყვეთ კავშირს. ასევე ნებისმიერ დროს ვებგვერდზე მოცემულია სატელეფონო კონტაქტიც და იმეილ კონტაქტიც, ნებისმიერი შეკითხვით შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ. არსებობს ხარდაჭერის გუნდი, რომელიც ნებისმიერ შეკითხვაზე გაგცემთ პასუხს თქვენთვის საინტერესო ინფორმაციას მოგაწვდით. კითხვები თუ არის რამე, ვიცი რომ 20 წამის დაგვიანებით მოდის, ესე იგი ჩვენი სიგნალი, ამიტომ ცოტა ხანი გავჩერდებით, დაველოდებით, ველოდებით თქვენს კითხვებს, ან კომენტარებს, შეიძლება კითხვა არ არის სურვილებს, იდეებს, რა ვიცი, ყველაფერი გაგვიხარდება. მოგწერეთ, რას ფიქრობთ ამ პლატფორმაზე, რამდენად საინტერესოდ მიგაჩნიათ. მე მგონი ჯერჯერობით არ არის 20 წამის დაგვიანებით რადგან მიდის, ამიტომ აი ცოტა ხანი მინდა რომ დაველოდოთ და თუ ეს არ არის, ჩვენ შეგვიძლია რომ ესე იგი ვებინარი დავასრულოთ. ვინც თავიდანვე ვერ შემოგვიერთდა, თავში ვახსენე, მაგრამ კიდევ ვიტყვი, რომ ვებინარის ჩანაწერი დაიდება ჩვენს Facebook გვერდზე და ვინც თქვათ რაღაც საინტერესო ინფორმაცია გამოტოვა და დაინტერესებულია თავიდან ბოლომდე ნახვით, შეძლებს რომ ნახოს სრულად ეს ვებინარის ვერსია. ვიდეო ჩანაწერი. კარგი, მე მგონი საკმარისი დრო იყო ადამიანებს. მე მგონი იმდენად მარტივია ეს ჩვენი პლატფორმა, რომ კითხვებს ამ ეტაპზე არ ბადებს, როგორ გამოიყენოს ეს, ანუ მარტივია იდეა, მარტივი არის გამოყენება, ჩვენი მიზანიც ეს იყო. და ეხლა ჩვენ დაგიბრუნდებით აუცილებლად, მოგაწვდით ხოლმე ინფორმაციას, როგორ ვიმუშავეთ, გარკვეულ ვის დავეხმარეთ, როგორ დავეხმარეთ და ასე შემდეგ, აი იყავით ჩართულები და რაც მთავარია, გამოიყენეთ ეს პლატფორმა, იმიტომ რომ ჩვენ თქვენთვის გამოყავით ჩვენი ძვირფასი დრო და ძალიან გვინდა რომ რაღაც როგორ შეგვიძლია დაგეხმაროთ თქვენი ბიზნესის განვითარებაში. თამუნა მეუნარკიამ ესეთი სასიყვარულო მესიჯი დაგვიტოვა. მადლობა თამუნას. ძალიან დიდი მადლობა თქვენს ასევე იმისთვის, რომ დაინტერესდით ჩვენი პლატფორმით, დაგვაფასეთ, გამოყავით დრო ჩვენს მოსასმენად. ლევანის კომენტარი არის კიდე. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა ხალხო. ძალიან დიდი მადლობა. მწურავი იყო, წერენ და თქვენ გავაგზავნებთ თქვენ ესე იგი თქვენი კომენტარების კითხვას. დიდი ბედნიერებაა ჩვენთვის ესეთი უკავშირი. მადლობა ყველას და რა ვიცი, თუ კითხვები არ არის, მე მგონი დავასრულოთ, ხო? იმიტომ რომ დავასრულოთ დაგემშვიდობებით. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ნახვამდის. ნახვამდის.